პირველში მოგესალმებით ყველას. დღესაც მინდა გიგოცოთ ყველას. მე მინდა ვისაუბრო შემთხვევით და მაესტრო არის ალბათ. მაესტრო ტელევიზია. სამწუხაროდ მე გასულ ვეცნობდი მედია მონიტორს, რაც აღმოაჩინე რომ მაესტროს დამხმარე მამგა კონტი გამოთქვამს უკვე იმის თაობაზე რომ თვითონ მე მაესტროში არ მინდა იმის გამო რომ მე კომუნიკაციების დეპარტამენტიდან ან კანცელარიიდან და მე მინდა სასწრაფოდ ახალი გავარკვიო. Utcom titos, me mai tot ziarul meu, nimic gamoron, nu pro ratingul la fel de audio. Dar țara absolut, absolut, absolut durat. Absurdul informația, dar mi-a dat sasra cu dau al comunicației de departamentul cu cancelarul cu prostrum, cam o orgă oses, martați, armași cu tebeli, facti. Din gabete da, vinut cra, maestros televizia strom, mi-a nu dior, maestros și mi-a dat moron, titos, pro ratingul la fel de audio. Mi-a cum mi-a dat სასახად ხაზგასაც დავნიშნო მარცხ ტელევიზიას მე არ ვანაცვლებ ერთმანეთისგან მე აბსოლუტურად თანაბრად დიდ პატივს ვცემ თითოეულ ტელევიზიას და ზოგადად ჟურნალისტიკას და თქვენს პროფესიას და მე მინდა მოგვიწოდოთ თქვენით მოგმართოთ მედიის წარმომადგენლებს რომ თუ მსგავსი ფაქტი დაფიქსირდა ჩემი სახელით ვინმე რაიმე ნებისმიერი იქნება ეს მინისტრი თუ ზოგადად ჩვენი აპარატის ადმინისტრაციის თანამშრომელი მსგავს აბსოლუტურ ინფორმაციას მოგაზვით ძალიან ხოთ რომ ღიად მომართოთ ესე Dacă vă dreți gansa fi vă să gătreți, mână de mină gătreți, rom, zalea să stăm de bolul de ico, da vă și, cu un zalea mișoamani și cu drept gău martet, da musa od neliari, samte o să de bit, mișoamani nu stori bășe măsă, izi gigante bășe măsă, gure bițarian, izi stavă să gătă șe măvita, da gupi da, te-o să zalea beori, scudi nu stori bășe măsă, de bit. Ase vă mămă alții o să gătă meba, IBRD, trei ori și creba, rațaris, mată tu precedentul mă ulena, cu un region și arată cu un fel, cu un fel, region și, Da, mi-a gândit rom, cu ela, talent de imedit, ugureps, trebuie unde fericit plebaz, da, este niagia rebne, cu ela în sasa ca dagia rebne rom, rat, im tarma tebas, rat, ați mi-a gândit, cartul meu, cartul meu, ține bam, gasul de zi, am văzut și are smartat cu prezentul, da, martat așcana. Ați rom, ghilot sau cu ela, trebuie să-l primim și oameni să gândit că birul să gândit că sarit. Mi-am de gada ochiul, ori mișoamă să gândim că sarit automobile bi, romelic gacta დიდი განშის და განხილვის თემა, ეს არის მართლაც ის კატასტროფული და ძალიან სამწუხაროდ ცუდი ტენდენცია და ტრადიცია, რაც გრძელდებოდა წლების განმავლობაში, რომელიც სამწუხაროდ წინაქერის მიმართ დაამკვიდრა და წელს ეს ადამიანები დღეს გამოდიან და ამობით უკვე ჩვენ მოვინდომეთ რაღაც ჯიპებზე და შემდეგ გადაჯდომათ რაღაც. მე მინდა სასახად გითხრათ ყველას, რომ ეს მანკიერი პრაქტიკა, ეს ტრადიცია, რაც დაამკვიდრებული წლების განმავლობაში, იქნება დასრულებული. მინდა შეგახსოვთ ჯერ კიდევ ბატონი ბიძინა ივანიშვილის პრემიერების დროს საქართველოს მთავრობის კანცელარიას დაევალა მანქანების, ზოგადად ავტომობილების სტანდარტების შემუშავება და წესის განსაზღვრა თუ როგორი ავტომობილი თუნდა ისაგებლოს, იქნება ეს მინისტრი, მისი მოადგილე დეპარტამენტის ხელმძღვანელი თუ სხვა. მსგავს სტანდარტები მოქმედებს ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში, იქნება ეს ევროპა თუ ამერიკა თუ სხვა ცივილიზებულ ქვეყნები. Სამწუხაროდ როგორ ჩანს აღნიშნული სტანდარტები ჩვენს ქვეყანაში არ მოქმედებდა. ითავათ რომ წლების განმავლობაში ადგილი ჰქონდა არათუ მხოლოდ ძურადღებული ავტომობილების შეძენას, არამედ ძურადღებული ავტომობილების წარქმევას, დაყაჩაღებას, ეს იყო პირდაპირი რეკეტი სახელმწიფოს ხელისუფლების მხრიდან. აღარმენ წარქმევს მიუბრუნდნენ, მაგრამ დღეს დავამტკიცებთ ახალ სტანდარტებს, რომელთაც ისარგებლებს ყველა სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაფინანსებული ორგანიზაცია იქნება თუ უწყება. Da, mi-au urmășit oamenii să gătească, să arăt religia asta, dacă au și regulile, asta mi-a dat, da, mă urmășit speculație, trumelis, zel de ba, da, guesmis media și tot ce în tau robit jos, ca și da, religii sunt ea, da, ze conflicte, vidam, zgalsi ram. Rați, categoriul ăt, mi-a dat, mă urmășit ca dorom. Ar și ei să mă sinam dules? Arătu, ce în tau robit jos, gartul da, raime, arămet piric, hold box, ca un jovesc, mă mărtulebit, და გვაქვს მართლაც თანაბარი პატივისცემა რელიგიების, სხვადასხვა რელიგიების მიმართ. სწორედ ამიტომ დადასტურება არის ის, რომ დღეს გამოგვაქვს საკითხი, რომელიც ეხება ოთხი მნიშვნელოვანი, ოთხი უბრალოდ რელიგიური მიმართულების, რელიგიების დაფინანსებას სახელმწიფო ბიუჯეტიდან, ვინაიდან ეს რელიგიები საბჭოთა პერიოდის დროს იდევნებოდა საქართველოში. Ისევ როგორც ანუ ეს იმ პრინციპს დაეფუძნება, რა პრინციპითაც ჩვენ ვაფინანსებთ
საქართველოს ავტოკეფალურ მართლმადიდებელ ეკლესიას. Მე შემიძლია ჩამოგვიტო ეს რელიგიები იქნება მუსულმანური რელიგია, იქნება ასევე ჩვენი მოძმე გრიგორიანული სომხური ეკლესია, იქნება ასევე კათოლიკური და იუდეური. Dar luterana nu poți să o bari. Nu știu de unde e tapie. Cam o iupa, da, pina se bat, sau să fiu ugeti dan, da, proporțiul ăsta, da, natil de ba, am religie. Imisatorul mohtes, cargul compensire, ba, sau să fiu ugeti dan, da, zogat, vina i dan, este religie, bide un nebun, sau că tu și tapi pe periul distrus, am tot să fiu ugeti dan, mi-i cinia, da, am să fiu ugeti dan, tu ești gamul, ba, și mușa, comisia, ასე ახლა დამთავრდა ბატა. ჩართულები იყვნენ აქტიურად სხვა უწყებები, გასულწელს დაიწყო ეს პატრონ მიძინას დროს და დღეს უკვე დასრულებული სახით შეგვიძლია წარმოგიდგინოთ. ეს მართლაც უპრეცედენტო არის არამხოლოდ ჩვენს რეგიონში, არამედ ევროპაშიც. სამთო ბიუჯეტიდან არ აფინანსებენ ზოგადად რელიგიებს, მაგრამ ვინაიდან ჩვენ გვაქვს ამის მართლაც სამართლიანი საფუძველი, და სწორედ ეს არის დადასტურება კიდევ ერთხელ იმისა, რომ ჩვენ თანაბრად ვცემთ პატივს რელიგიებს, სხვადასხვა რელიგიურ კონფესიებს საქართველოში, და არავითარი შუღლი, არავითარი კონფლიქტი ამის ნიადაგზე არ არსებობს, ეს არის აბსოლუტურად გამოგონილი და მე მინდა ღიად ვთქვა, რომ სამწუხაროდ ინფორმაცია მოგვდის, რომ ამ რამდენიმე ინციდენტში აშკარად გამოკვეთილი იყო იგივე ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენელი. ასე რომ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი და სამომავლოდ ჩვენი ქვეყნისთვის არის მეტად სასარგებლო, ასე ვთქვათ, და აუცილებელი გადაწყვეტილება, რომელიც კიდევ უფრო ხელშეუწყობს საქართველოს მოსახლეობის გაერთიანებას, საზოგადოების გაერთიანებას და სრულ ინტეგრაციას.